საქართველოს შეერაღებულ ძალებზე ფაქტობრივად არ ხორციელდება სამოქალაქო კონტროლი. Საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევებში თავდაცვის ბიუჯეტის კუთხით საქართველო უკვე შევიდა საშუალოდან დაბალი გამჭვირვალობის ქვეყანათა სიაში და დაღმავალ კატეგორიაში მოხვდა. Არასამთავრობო სექტორი მიიჩნევს, რომ წლების მანძილზე პარლამენტი ბრმად ამტკიცებდა თავდაცვის ბიუჯეტს. Არასამთავრობოები აცხადებენ, რომ შეერაღებული ძალები გამოსულია საპარლამენტო კონტროლიდან. Თავდაცვის სამინისტროს ვიწრო კლანური ინტერესების სამიზნედ და ყველაზე გაუმჭირვალე უწყებად მიიჩნევენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. Ისინი ამბობენ, რომ სამოქალაქო კონტროლის განხორციელება შეიარაღებულ ძალებზე დასავლელი მოკავშირეების ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელიც ქვეყანაში არ ხორციელდება და შიშობენ, რომ დეპოლიტიზაციის გარეშე არმია შესაძლოა საარჩევნო მარათონში ჩაერთოს. Realurat, ხდება ერთი პოლიტიკური გუნდის კონტროლის შეიარაღებულ ძალებზე, რაც არამც და არამც არ უწყობს ხელს იმაში, რომ მოხდეს რეალურად ქვეყნის შეიარაღებული ძალების განვითარება. Ფუ, მას ყავს შეიარაღებული ძალები, მისი პოლიტიკური წნეხის ქვეშ და ყავს ის ადამიანები, რომელიც მის ყველა თქვათ ბრძანებას, სამხედროებზე მაქვს საუბარი, ყველანაირ ბრძანებას თვალდახუჭული შეასრულებენ, შეიძლება ამის უამრავი მაგალითი არის მსოფლიო ისტორიაში, სადაც მოხდა შეიარაღებული ძალების აშკარა ქვეყნის პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა. Საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით დარჩიაშვილი, რომელიც პოლიტიკაში წასვლამდე სამხედრო სამოქალაქო ურთიერთობებს იკვლევდა, ადასტურებს, რომ არმიაზე კონტროლის მხრივ ხარვეზები არსებობს, თუმცა ამ მიზეს საომარი მდგომარეობით ხსნის. Ქვეყანაში, რომელიც აგრესიის მუდმივი რისკის ქვეშ არის და რომლის იგივე სამხედრო შესყიდვებს საერთაშორისო დონეზე ყველანაირად ბლოკავს მეზობელი ქვეყანა, ხო, ეხლა იდეალური დანიის დონეზე, ვთქვათ, დაწყობილი სისტემა შეიძლება ნაადრევი იყოს, რომ მოველოდოთ და მოვითხოვოთ. Ყველაზე ბევრი კითხვა სამხედრო ბიუჯეტს უკავშირდება. Ორგანიზაციას საერთაშორისო გამჭვირვალობის ლონდონის ოფისმა თავდაცვის ფინანსებთან დაკავშირებით საკუთარი ანგარიში გასულ წელსაც გამოაქვეყნა, რომელშიც საქართველომ დაღმავალი პოზიცია დაიკავა. Იმის გათვალისწინებით, რომ გარკვეული ხარჯები დაფარული იქნება, მაინც რამდენად ხდება შესაძლებელი, რომ ბიუჯეტი გამჭვირვალე იყოს თავდაცვის სამინისტრო, ანგარიშვალდებული იყოს თავისი მოსახლეობის და არასამთავრობო ორგანიზაციების წინაშე. Ახალ ანგარიშს ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა ორ თვეში, აგვისტოში წარმოადგენს. Მკვლევარების შეფასებით საქართველოსთვის ეს დასკვნაც საკმაოდ მძიმე იქნება.